რახან მოგზაურობაზე და ზაფხულზეა საუბარი, მოდი ტვირთზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ყველა ოჯახთან ერთად მიდის დასასვენებლად, ბარსა თუ მთაში და მე აქვს გარკვეული ტვირთი ავტომობილით და მოდი უთხრათ ჩვენ მაყურებელს თუ როგორ უნდა გადაანაწილოს სწორად ეს ტვირთი ავტომობილში, რომ ავტომობილი უფრო კარგად მართვადი იყოს და თან მგზავრების არ დავაზიანოთ. ამით და ჩვენს ხილვადობა გქონდეს უკანა საფრთხეში. ო, აი ეს ხილვადობა ძალიან მნიშვნელოვანია. ნუ დავიწყოთ იქით, რომ ტვირთი ყველაზე მძიმე უნდა დავდოთ პირველ რიქში დაბლა. დაბლა და მაგარი ცენტრისკენ მაქსიმალურად. ცენტრისკენ, იგივე ერთი არა უსაფრთხოება და მეორე წვაა, ნაკლები საწვავი რომ მოვიხმო არა თქო მგზავრობის დროს. და ასევე გვირჩევენ ყოველ შემთხვევაში და ეს გასათვალისწინებელია რომ სალონში არ გვიფიქრია სხვათაშორის რომ სალონში აი ვიცით ხოლმე ხან წიგნის ხან ლეპტოპის ხან რაღაც არ ვიცი ჩემშვილებს ჭადრაკი უყვართ ხოლმე და აი ესეთი ცალკეული ნივთები რომლებიც ერთი შეხედვით უწყინარი ჩანს შეჯახების დროს ან ძიმე დარტყმის დროს ძალიან აი ესეთ ნაღმებს ეძახიან ჭურვებს. აი ამ ტიპის ჭურვებად შეიძლება მოგვევლინონ, რადგან 50 ჯერ იმატებს ძალა და სიმძიმე ამ ტიპის ნივთების და შეიძლება ავტოავარიამ საერთოდ ძიანი არ მიაყენოს ასეთ დროს არც მძღოლს არც მგზავრებს, მაგრამ ამ ტიპის ნივთების შეჯახებამ დიდი ზიანი მიაყენოს. ხო, წარმოვიდგინოთ, ეხა წიგნი, რომელიც სიყდა აქვს, ან ლეპტოპი, ან თუნდაც მობილური ტელეფონი, რომელიც უბრალოდ ისე გვიდევს, ხო, და არ არის ადმე უჯრაში ჩადებული ან ჯიბეში, ხო? შეიძლება აი სწრაფი დარტყმით ზიანი მოგვაყენოს, ხო? და რა თქმა უნდა, ისიც გასათვალისწინებელია, როდესაც ჩვენ საბარგულში ჩავალაგებს ტვირთს, ну, როგორც ეკამ აღნიშნა, ჯერ ძიმე საგნები ქვემოთ დაბლა უნდა განვათავსოთ და მაქსიმალურად წინ, შემდეგ მსუბუქი საგნები და ყოველთვის გაითვალისწინეთ, რომ უკანას კამის მისაყუდებელზე ზემოთ არიდოს რაღაც გარკვეული ნივთები, იმიტომ რომ ამანაც ექსტრემალური სიტუაციის დროს შეიძლება დააზიანოს ჩვენი მგზავრი და სულ რამოს თავიდანვენებოთ, ხილვადობაც არ გვაქვს ჩვენ უკანახების არქეში. ვერ ხედავთ ვერაფერს და ესეც რა თქმა უნდა საფრთხის შემცველია. ასევე ვახსენოთ ზემოთ სახურავზე როდესაც აქვს დამაგრებული ტვირთი, აქაც იგივე პრინციპი მუშაობს და ეს განსაკუთრებით გამოსადეგია ჯიპებისთვის, SUV-ებისთვის და მსგავსი ტიპის ავტომობილებისთვის. იქაც რა თქმა უნდა დაბლა უნდა ანუ ყველაზე დაბალ წერტილში დავალაგოთ ძიმე საგნები და შემდეგ დავაწყოთ მსუბუქი საგნები და უმჯობესია ვისაც საშუალება აქვს გამოიყენოს აეროდინამიული საბარგული, რომელიც მაგდება ჩვენს მანქანის სახურავზე. ო, აი ეს ფოთაშერ ძალიან მნიშვნელოვან პუნქტში ეხე, როდესაც, ну, ხშირია, მეც მქონია ასეთი შემთხვევა, ხო, უკან საქარე მინასა და უკან მგზავრებს შორის, აი ეს პატარა სივრცე როა იმის გამოყენებაც რო გინდა, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ უსაფრთხოება ნომერ პირველი და ასევე ხილვადობის საკითხი. მძღოლისთვის პირდაპირ კავშირშია უსაფრთხოებასთან. უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არეალი, სარკეები მძღოლს უნდა ქონდეს აბსოლუტურად თავისუფალი იმისთვის, რომ კარგად მართოს ავტომობილს.